Zapietrișii și Gulia Chavto, tu ca partia Ahalis Armumat Geneli, Național Muzeu Abschopilic, Evri Gheorghi, Kirtadze, Sagamu și Dobisa, Batna Gheorghi, Mogesal, Mebi, Didi Madlobaromo, Nacile, Obgate Cemaș. Mogesal, Mebi, Madlobaromo, Nacile, Obgate Cemaș. Batna Gheorghi, David Capirul, și mi-a trebuit cu un poziționare, Trogorț, Ahali partia, Tumța, Lurive partii, lideri Național Muzeu Abasta, nu Zalian, Takav și Rebulia, Sulso Tahnistini, Kotavuj Domare Nicamelia, Nica Guaramia, Copil Magal Cinosania, Raris Ahali Ahalși. Tu și eleba, mi-a David, Trai Kneba Ahali. Pe urmă, s-a obrăit. Am zis, Madlobam și Azul, obi studia și Azul, s-a obrăit. Că internet s-a obrăit. E să arăt, cmena e miseră, am că canașii 600 lebelia, sunt lebebi. Am că canașii 600 lebelia, samartlianic, esregi sunt în Europa. Deci, pe urmă, mi-ar fi lebit, ar să-mi niște o reformă, culis, hops. Cmena e miseră, ce guidzlia, uite, horot, uket. Am istuis, Helisuplebi șețula, saci rogot, holo de garkmara. Tavar iar istori hedvarat, slit helisupleba, dar ahteba șemdek. Tu ce-ți armă cu generul, arăta sistemul sa tavar, tam gomi adamiene, unde șeu cu alt, cu adamiene, mi argonia, roie sam ca canaș, arăta ukete shoreba smoitas. Martla beori mi martule bit, mi șovani reformari, ca se tare vei da, mi se sahe papire, cuen, talian, beori bi se oproți, ne sarce nu campanii zganul, ba și ezat, unde șeu heba, marta julebas, da isro, marta julebas reformire baris, auțilebele. Am să scoală nicar că tu hai dau decentralizația. Martla gata cu tleu bea, atunci ze unde mi e bodez, da? Dacă ți-a arătat centrul din scoală bodez, atunci ze arătat că trebuie gata, trebuie să economicas, da, asta e șemne. Ce am găsit mai nemisar, am zis că trebuie să ieguți lia. Mi-a picat pro ahalis gunci are, da, mi-a nebi, rumle bi zahari, am gunci pe lebi, da, mai stau, mai stau, am tirat uci, tohore bi Vela etapis manzulzei da udasture bieder. Comar, bădru Gheorghe, am zis că te bai naționalul mozdrob asta ne irtat și uzile beli, ho? Beuri განსხვავებული ადამიანია და თქვენ ეს დღეებია ტელეთერეპში ხედავთ მართლა განსხვავებულ ახალ ადამიანებს რომლებიც მაღალი პროფესიონალიზმითა და კვალიფიკაციით გამოირჩევიან და ისინი არ იყვნენ ჩართული მანამდე არასდროს პოლიტიკურ პროცესებში ასევე ხედავთ ადამიანებს ვისაც აქვთ პარტიული გამოცდილება მაგრამ ფიქრობ რომ თქვენც და მაყურებელიც ამჩნევს რომ ესენი არიან ის ადამიანები ვისაც თავისი მათ შორის პარტიული ცხოვრება გულწრფელად და პროფესიონალურად და პატრიოტიზმის რაღაცა გრძნობით უტარებიათ ხო გონია რომ ეს არის სიახლე. Მე დარწმუნებული ვარ და მართლა მჯერა და მიმაჩნია რომ ეს არის ახალი პოლიტიკური პარტია რომელსაც შეუძლია წმენა და იმედი დაუბრუნდეს ჩვენს მოქალაქეებს რომ ჩვენ აქ ამიწაზე ვიცხოვროთ უკეთ. Კარგი და ბატონო გიორგი ერთსაც კითხავთ მე მესმის რომ თქვენ გნებავთ მომავალზე საუბარი და წარსულში სულ არ მივდივარ მაგრამ ნუ სულ რაღაც რამდენიმე ხნის წინ ნაციონალურ მოძრაობაში იყავით და ამიტომ განსხვავება მინდა თქვა დავინახო რაში იცით აი პარტიას მაგალითად სხვა პარტიებისგან განსხვავდება ნუ პირველ რიგში იდეოლოგიით შემდეგ რაღაც დამფინანსებლით, ღირებულებებით, ლიდერით და ასე შემდეგ. ხო, აი ეს იდეური განსხვავება, ან რაღაც აი ეს ძირითადი სხვაობა და ამასთან იმიტომ გეკითხებით, რომ აი ვის ამომრჩეველზე აპირებთ, რომ იმუშაოთ? ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობის, რომელსაც შეიძლება ნაწილი დააკლდა მცვლელების შემდეგ და გადაყვა, ვთქვათ, რაღაც პარტიის წევრებს, თუ რაღაც ახალი ტიპის ამომრჩეველზე აპირებთ, რომ იმუშაოთ? მადლობა ამ შეკითხვისთვის. Სწორი ხედვა მომავლისა, როგორ შეგვიძლია წავიყვანოთ წინ ქვეყანა. გულწრფელობა და პროფესიონალიზმი. ეს არის მთავარი სამი ალბათ რამ, რაც ჭირდება დღეს ამ ქვეყანას და რაც ჭირდება რაც მოიტანს სულებებს ამ ქვეყანაში. რაც შეეხება კიდე რაღაცა უკარო დაბრუნდეთ, სადაც ამ ყველაფერს ვერ ხედავდი თავიდანვე გულწრფელად ვამბობდით ჩვენ ამას და საერთო პოლიტიკა ჩვენთვის რაღაცა საჯარო საქმეა და ყოველთვის ღიად საუბრობდით, ხო, ამაზე. სადაც იყო ეს პრობლემა, იქვე დავაფიქსირეთ, ჩვენ არც ჩვენი პრინციპებისთვის გვიღალატია და არც რაღაცა ღირებულებებისთვის, რომელთაც მთელი ცხოვრება მოვდიოდით, ხო? ამისთვისაც შეიქმნა პარტია ახალი, ამისთვისაც გაერთიანდა ამ პარტიაში. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ბევრი განსხვავებული ადამიანი, ბევრი განსხვავებული აზრით, თუმცა საერთო მიზნით.
მიზნით იმის არო ჩვენ შეგვიძლია ვიაროთ წინ. Მთავარი არის რომ ამ გუნდში ყოფ ადამიანებს მართლა აქ რწმენა ამ ქვეყნის უკეთესი მომავლისა და ივანიშვილის თავარი მოკავშირე უიმედობა და ნიჰილიზმი ჩემი აზრით ამით უნდა დამარცხდეს. Ჩვენ ამ ქვეყნის მოქალაქეებს ხვალინდელი დღის იმედი უნდა გაუჩინოთ. Ხოლოდ ეს მოგცემ საშუალებას იმისა რომ ქვეყნიდან კი არ გარბოდნენ ადამიანები, არამედ ამ ქვეყნიდან წასულები უკან დაბრუნდნენ და აქვე შეძლოთ უკეთესი ცხოვრება. Კარგი, და რაც შეეხება აი ამ მრჩეველზე ვსაუბრობდი მიხელ სააკაშვილი. Pirdapil ghisodat, clonem, igive kitkhvas ghisvamt, magram ai konteksti minda ro gagagebinot, manamde Nikameliaze datsera ro magal Bokeriasavit ganuldeba albat gakhsovt, dges evropuli sakartvelo ambobs rom kapio ganskhovebs ver khedavs, magalitsat akhali partiis liderebi arasakmarisan emijnebian Mikhail Saakashvil, saidanats amkhmebis imedi akt, tkves vtkad evropuli sakartvelos liderebma, anu akhedan gamdinare gekitkhebit, romel amomrchelozze mushaobda, ramdenat kapiod emijneba Saakashvils akhali. Ჩვენი სამის და აუდიტორია არის ყველა ის ამომრჩეველი, რომელსაც აქ კიდევ ერთხელ მეორე, ბევრჯერ გავიმეორე ესე თქვა, წმენდა ამ ქვეყნის უკეთესი მომავლისა. Ყველა იმ ამომრჩეველზე, რომელიც დარწმუნდება ჩვენს გულწრფელობაში და რომელიც დაინახავს იმ პროფესიონალებს ამ გუნდში, რომელიც საჭიროა რაღაც ამ ხედვების განსახორციელება. Და მიმეჩნია, რომ ესეთი ადამიანები არ იქნება მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობის ყოფილი მხარდამჭერები, ბევრი სხვა პარტიისაც და მათ შორის ის ადამიანებიც, ვინც არასდროს დადის არჩევნებზე. Ამიტომ ძალიან ფართო სპექტრზე ამომრჩევლებსა ვაპირებ ჩვენ მუშაობას და რა ვიცი, უახლოეს პერიოდში ყველა ნათლად დაინახავს ჯერამი ამისა, რომ ეს არის პარტია, რომელიც გადამწყვეტ როლს შეიტანს ივანიშვილის ავტოკრატიული რეჟიმის დემონტაჟში. Ну არ გავექცე თქვენს კითხვას სააკაშვილთან დაკავშირებით, ჩემი პოზიცია მიხელ სააკაშვილთან დაკავშირებით თქვენთვისა და საზოგადოებისათვისაც, რა თქმა უნდა, კარგად არის ცნობილი ამ ადამიანს ძალიან ბევრი სასიკეთო რამ და მნიშვნელოვანი სიკეთე მოუტანია ამ ქვეყნისთვის. ის რა თქმა უნდა ნამდვილად არის პოლიტიკური პატიმარი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ის იქნება ბოლო პოლიტიკური პატიმარი ამ ქვეყანაში. მას შემდეგ, რაც მოხდება ივანიშვილის ავტოკრატიული რეჟიმის დემონტაჟი ამ ქვეყანაში, მართლა დასრულდება პოლიტიკური მართლმსაჯულება. გვექნება სწორი წესრიგი, რაც მოიტანს ეკონომიკურ წინსვლასაც და რაც მოიტანს ასევე, რა თქმა უნდა, უსაფრთხოებასაც თითოეული ქართული ოჯახი. Da, ბატონო გიორგი, ნიკა გვარამია თქვა ერთ-ერთ ეთერში, რომ კოალიცია ნაციონალური მოძრაობის გარეშე წარმოუდგენელია. Ანუ არჩევნების შედეგების შემდეგ იყო, რა თქმა უნდა, ამაზე საუბარი, თუ ასეთი ალბათობა დადგა. თქვენ დატოვეთ ეს პარტია, ხომ კიდე ბევრმა, ვინც თქვენ ახლა ახალში არიან, ანუ პარტიის დატოვა მოხდა, იმიტომ რომ ისევ თქვა ნაციონალურ მოძრაობასთან მოხდეს რაღაცნაირი გაერთიანება. Ანუ როგორ ხედავთ მომავალში თქვა კოალიციას, რაზეც მუდმივად ყველა პარტიას ვეკითხებით ხოლმე, ხო, ამოჩემო უნდა იცოდეს. ეს ხო რეალურად მართლა ორი სხვადასხვა რამ ნაციონალური მოძრაობა დაუტოვეთ, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობის მართვის სტილი იყო ჩვენთვის მიუღებელი იმ ყველაფრის გამო, რაც უკვე ჩამოთვალე. ასე რომ გითხარით, როგორ ვაპირებ ჩვენ მუშაობას და რა არის ჩვენი მთავარი ღირებულება. რა შეიძლება არჩევნების შემდგომ კოალიციას, რა თქმა უნდა, დარწმუნებული ვარ მე და მჯერა იმისა, რომ კოალიციური მთავრობა ეყოლება ამ ქვეყანას არჩევნების შემდეგ და ეს კოალიცია იქნება ყველა პროდასალურ პარტიასთან. ეს არ მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობაზე, ასევე შეგვიძლია ყველა დომინანტ ოპოზიციურ პარტიაზე იყოს საუბარი, რაც ასეთ ყველაზე მეტი ხმა ნაციონალურ მოძრაობამ და მიიღოს. როგორც თავარ ოპოზიციურ პარტიაზეა საუბარი. ბუნებრივია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კოალიციური მთავრობა ამასაც გულისხმობს, რომ რაღაცა პროდასალურ ფლანგზე ყოფი ოპოზიციური პარტიები რაღაცა თანხდებიან და აყალიბებენ კოალიციურ მთავრობას და ეგ არ არის იგივე რაც გულისხმობს ნაციონალური მოძრაობის წევრობას. ხო, კიდევ ერთხელ ვიგეს, ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში მოყვანას არ გულისხმობს? კოალიციურ მთავრობას გულისხმობს ეს, რომელიც მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს მიიღებს ამ ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის. ნაციონალური მოძრაობა იქნება პარლამენტში, არის პროდასალური პოლიტიკური პარტია, ისევე როგორც სხვა პარტიები, ლელო, სხვები, ბუნებრივია ყველა მათგანთან ჩვენ ვაპირებთ თანამშრომლობას. მეტიც, არამხოლოდ პოსტსაარჩევნო რეჟიმში ვაპირებთ ბევრ პროდასალურ პოლიტიკურ პარტიასა თუ რაღაცა ჯგუფთან თანამშრომლობას, არამედ მათ შორის აქტიურად წინასაარჩევნო კამპანიის პერიოდში და წინასაარჩევნო პერიოდშიც. Და ბოლო კითხვა, სულ ახალშექმნილი პარტია ახალი ძველი სახეებით და ახალი სახეებით, კი ბატონო, რა შედეგს ელოდება 2024-ში? ბარიერის გადალახვას ნამდვილად შეძლებთ, ფიქრობთ თუ საერთოდ, ნუ გასაგებია რომ ყველა ამბობს რომ გავიმარჯვებთ, მაგრამ როგორც ახალშექმნილი პარტია, მოდი თქვათ, რა შედეგს ელოდებით? მოკლედ, ეს არის პოლიტიკური პარტია, რომელსაც აქვს სწორი ხედვები, რომლებსაც გააჩნიათ რწმენა იმისა, რომ ჩვენ შეგვიძლია ცვლილება. ამ პოლიტიკურ პარტიაში გაერთიანებულია გულწრფელი ადამიანები. ამ პოლიტიკურ პარტიაში არის რაღაცა პროფესიონალიზმის ძალიან მაღალი დონე. მე მიმაჩნია, რომ
უკაცრავად ეს პოლიტიკური პარტია ძალიან მალე მართლა იქნება მთავარი ოპოზიციური პარტია, როგორც ეს ჩვენი პარტიის ლიდერებმა თქვეს. ამ პარტიას ყავს კარგი ლიდერები, პრაქტიკულად უკვე მზადა აქვს საარჩევნო ინფრასტრუქტურა, იცით რომ უამრავი ადამიანი უკვე შემოვერთა ამ პარტიას საქართველოს უკლებლივ, რა ვიცი, ყველა ქალაქსა თუ რაიონში ჩვენ გვეყოლება ძალიან ძლიერი გუნდი, ძალიან კარგი წარმომადგენლებით და რა ვიცი, ყველაფერი დანიშნული მალე გამოჩნდება. კიდევ ერთხელ ვამბობ, მტკიცედ წამს, რომ ახალი იქნება ესე ვთქვათ, თავარი პოლიტიკური ძალა, რომელიც ივანიშვილის რეჟიმის დემონტაჟში იტყვის გადამწყვეტ სიტყვას. Კარგი, გიორგი კირთაძე, მადლობა, რომ პასუხობდით ჩვენს კითხვებს. Პარტია ახალიდან გვერდებოდა პირდაპირ ეთერში.